დიდი მადლობა მარიამ საინტერესო სიუჟეტისთვის. დავიწყოთ საუბარი, ბატონო მამუკა, ფონდი, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ, მისი ისტორია 19 საუკუნიდან იწყება და უკავშირდება რაფაელ ერისთავის სახელს, ეს იყო ადამიანი, რომელსაც პირველად ჩაუდგა სათავეში ეთნოგრაფიული კაბინეტი ერქვა თავისთან, როცა პირველი კოლექცია შემოვიდა. ბუნებრივია, ხა ყველა ადამიანს ვერ დავასახელებთ, მაგრამ ვინ იყვნენ ის ხალხი, ვინაც ასე ვთქვათ, მნიშვნელოვნად გაამდიდრა ეს ფონდი, როგორ ივსებოდა თქვათ კოლექციაში? პირველი ამ კეთილი საქმის სათავეებთან ამდვილად რაფაელ ერისთავი დგას, ის პირველი უჯრედი, რომელიც შეიქმნა აი ამ კოლექციების შეგროვებაზე, როდესაც 1852 წელს პირველი ჩანასახი გაჩნდა, თუ არა ფაქტიურად იმ დღიდანვე პირველი ექსპონატი 1852 წლით თარიღდება, ეს არის იარაღი. შემდეგ უკვე იყო ესეთი ჩოლოყაშვილი, რომელიც პერსონალურად მიავლინეს საგანგებოდ, რომ იარაღის კოლექცია მოეძიებინა ხევსურეთში და 1954 წელს ფაქტიურად ჩვენ პირველი სრული აღკაზმულობა გვაქვს აი ამ ხევსურული კოლექციის. ამის შემდეგ ძალიან აქტიურად ხდებოდა იარაღების მოძიება. მუზეუმს ყავდა გერმანელი დირექტორი გუსტავ რადე. ნუ ერთი მხრივ ცოტა ტრაგიკული ისტორია ის არის, რომ ეს ხევსურული აღკაზმულობა, რომელიც ივანე ჯავახიშვილმა ნახა კიდევაც გერმანიის მუზეუმში, მე-19 საუკუნით თარიღდება და აი სწორედ გუსტავ რადემ გააგზავნა გერმანიაში და სამწუხაროდ დღემდე მიდის აი ამ კოლექციის მოძიება, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოიძიეთ. იგივე კოლექცია კონსტანტინე გამსახურდიასაც ჰქონდა თავის დროზე ნანახი, ძალიან გულისტკივილით აღნიშნავდნენ, ჩამონათვალე არის ძალიან დიდი ცხენის აღკაზმულობა, მეომრის აღკაზმულობა თავისი ხმლებით, ფაქტურად სრული ეკიპირება იყო შუა საუკუნეების იარაღის კოლექციის, რომელიც დღეს შეიძლება ითქვას, რომ არა გვაქვს. გვაქვს ორიოდე ხმალი, ერთი არის ვანში აღმოჩენილი, რომელიც დათარიღებულია ზუსტად და მე-11 საუკუნის პირველი ნახევრის არის მეორე ხმალი, რომელსაც ხევსურულ ხმალს უწოდებთ ჩვენ და ხევსურეთიდან არის შემოსული, მას აქვს ტარი და ხმლის ტარ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ევოლუციაში, ხმლის განვითარების ევოლუციაში პირდაპირ ჯდება მე-11 საუკუნის მიჯნაზე. ფაქტიურად ეს ორი ხმალია და ახლა ჰქონდა ამ გაზაფხულზე მესამე ესეთი ჯერი სტატია არც გამოქვეყნებულა, ფაქტიურად მომზადებულია, ჩაშვებულია დასაბეჭდად სტეფანწმინდაში. ძეგლთა დაცვის სააგენტოს აქვს აი ამ მუზეუმის მოწესრიგება მიზნადასახული და ჰქონდა მე ძალიან ისეთ ბედნიერი შემთხვევა, ვიყავი ამ კოლექციის შესასწავლად და სამუშავებლად, მე მუშა ჯგუფთან ერთადაც ავედით და იქ აღმოჩნდა ერთი ხმალი, რომელიც ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო, შეძლების დაგვარად პირველი საშველი, რაც უნდა გვეშველა უშველეთ და აი ამ ხმლის განვითარებაში ეს ჩემეული ვარაუდი ამას კიდევ დადასტურება ჭირდება მე-19 საუკუნეების დავათარიღე და ფაქტიურად აი სამი ხმალი გვაქვს მთელი ჩვენი შუა საუკუნეების ისტორია რაც არის. ეს თემა, იმიტომ რომ ახლა დიდად გაცნობიერებული არა ვარ, მაგრამ რამდენი ფრანგული ვიცი, ლეკური, ხევსურული ხმალი თქვენ ახსენეთ, მაგრამ უამრავი სახეობა არსებობს სხვა. კალდიმი იყო კიდე ესე თქვა, ეს ხანსაბა მოიხსენიებდა ქართველების საყვარელ იარაღად, ხო? იყო რომელიმე ესე კონკრეტული სახეობა ხმლის, რომელიც ყველაზე პოპულარული იყო. ეს ზუსტად აი ეს გორდა და კალდიმი არის განსაკუთრებულად პოპულარული, არის ასევე დავით ფერული ხმალი, რომელიც 25 ძროხა ღირდა და ეს მთელი ქონება 25 ძროხა. ის განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი. ისევ და ისევ ხმლის პირის მთავარი ღირსება არის ხმლის პირი. არის შემდეგ ნუ მორთულობა ოქროც, ვერცხლიც ძალიან ბევრი, ნუ გააჩნია. ამ შემთხვევაში ფინანსურად რამდენად შეძლებული არის მეპატრონე, მაგრამ მთავარი ღირსება ეს მაინც არის ხმლის პირი, რომლის ტექნოლოგია რასაკვირველია ქართულიც არსებობდა. სამწუხაროდ არის ძალიან ბევრი რამე მივიწყებული, დაკარგული, მაგრამ არიან ახალი მეიარაღეები, თანამედროვე მეიარაღეები უფრო სწორად, რომლებიც ძალიან აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით. არის ესეთი ზაქრონონიკაშვილი, რომელიც გორში ცხოვრობს და მას აი ეს ბულატის ფოლადის ხარშვის ტექნოლოგია ფაქტიურად გააცოცხლა. ჰოლანდიაში ყავს მეიარაღე გოჩა ლაღიძე, ძალიან ესეთი
კარგი ქართველი და ქართული საქმის კეთებელი კაცი, რომელმაც სანდრო ზაქრო მიიწვია კიდევაც ევროპაში და ვორქშოპები ჩაატარეს და ევროპელი მეიარაღეები ასე თუ ისე გავაკვირვეთ დღესაც. ბატონო მამკა, ზაქრო ნიკაშვილი ახსენეთ, უშენ კითხულობდი და ესე ციტატას გადავაწვდი, წავიკითხავ მაყურებელს კიდევ ხოლმე ბოდის უხდი ამისთვის. ფოლადის დამზადების თანამედროვე ტექნოლოგიებით საქართველოს მოწინავე იაპონიას კონკურენციას ვერ გაუწევს, ძველი ისტორიული მეთოდის აღდგენითა და წარმოებით კი ევროპის გაოცება შეუძლია. ეს არის ზაქროს ზანონიკაშვილის სიტყვები, რომელმაც ცნობილი ძმები ელის ბარაშვილების რეცეპტი ასე თქვა დაამუშავა, ხო? ეს რეცეპტი, რომელიცაც კიდევ უფრო ღრმა წარსული აქვს და მიდის საუკუნეების. რა რეცეპტი იყო? ლით იყო ის უნიკალური. საქმე იმაშია, რომ ეს ბულატის ფოლადის ტექნოლოგია სათავეს იღებს ინდოეთიდან, ესე არის სამეცნიერო ლიტერატურას ჯერჯერობით ცნობილი, რომელიც მოედინება, მეორე ცნობილი არის კიდევ დამასკური ფოლადი. ეს გახლავთ ის ხაზი, საიდანაც ევროპელები გაეცნენ შემდეგ აი ამ ფოლადს, მაგრამ დღევანდელი გადასახედით ფაქტიურად ეს აბსოლუტურად სხვადასხვა ფოლადია. ბულატი, როგორც ესეთი კლასიკური გაგებით, ეს არის ტიგელში მოხარშული სხვადასხვა ნახშირბადის შემცველობის ფოლადისაგან, ტიგელში იხარშება, ხოლო დამასკურ ფოლადს უფრო შენადო ფოლადს ეძახია, რომელიც ჭედვით მიიღება. ფაქტიურად ორივე ბულატია, უბრალოდ ერთი არის შენადო, მეორე არის სხმული ბულატი. აი სწორედ ზაქრო, ხო, როდესაც ანოსოვმა გადაწყვიტა კროსოლი შეიარაღებიაში შეეტანა ეს ბულატის ფოლადის ტექნოლოგიები, მან როდესაც ძებნა დაიწყო მე-19 საუკუნეში, მიაგნო ზუსტად თბილისში აი ამ მეიარაღე ელიზარაშვილებს. ელიზარაშვილები ძალიან აქტიურად მუშაობდნენ, მათი мама გიორგი ელიზარაშვილი ცნობილი ერეკლეს მეფის კარზე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული შეიძლება ითქვას მეიარაღე გახლდათ, მისი შვილები იყვნენ ეფრემი და ყარამანი, რომლებმაც ეს ტექნოლოგია ფაქტიურად რუსეთიდან ჩამოყვანილ ოსტატებს შეასწავლეს. ეს გამოცდილება გაუზიარეს. საინტერესოა ისიც, რომ მათ უნდათ, ესე იგი ანოსოვის თავარი მოთხოვნა იყო, რომ ეს იარაღი შექმნილიყო ადგილობრივი ნედლეულით და არა აი ამ ინდური ვუნცით, რომელსაც ელიზარაშვილები ეთხოვდნენ და მე-19 საუკუნეში ეს ვაჭრობა კიდევ ცოცხალი იყო და კიდევ აქტიურად ჩემოდიოდა ეს ფულა. და მათ აი ამ შედეგამდე მივიდნენ, ვინაიდან აი გენერალი პოტოცერსკი დევაც რო 21, 12 და 13 წლებში დამზადებული სლატაოსტის ხმლები ყველაზე საუკეთესო ხმლებია, სწორედ აი ეს ელიზარაშვილების რეცეპტით დაკეთებული. ბატონო მამუკა, თუ ინახება მუზეუმში ესეთი ექსპონატი, რომელსაც უშუალოდ კავშირი აქვს რომელიმე ისტორიულ მოვლენასთან და როგორ გავიკეთეთ, რომ აღსკაფშიდ კონტონთან, ან რომელიმე მეფესთან? იცით, სამწუხაროდ აი ხმლებთან დაკავშირი არა, ერეკლეს ხმალი გვაქვს, კი, გვაქვს ასევე გორდა ხმალი, ბაგრატიონების ოჯახი და რომელიც ასევე ძალიან პოპულარულია დღევანდელ მეიარაღეებშიც. ჩვენ გოჩა ლაღიძეს მივეცით კიდევაც უფლება ეროვნულმა მუზეუმმა, რომ ისე ასლი დაემზადებინა. ეს არ არის რასაკვირველია ზუსტი ასლი. სამწუხაროდ ჩვენი ბაგრატიონების გორდა ხმალი გაძარცულია და ეს ძვირფასი თვლები აკლია და გოჩა მოახერხა და ეს ინდური ლალები ჩასვა და რაღაცა ახალმა იმან უფრო აჯობა, მე მგონი ვიზუალურად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ეს რაც ჩვენს წარჩინებულებს და ჩვენს მეფეებს უკავშირდებათ, ძირითადად აი ეს რამოდენიმე ხმალია, მაგრამ გვაქვს თოფების ძალიან კარგი კოლექცია, ცეცხლასროლი იარაღის 7 თოფი, რომელიც უკავშირდება ჩვენ არჩილ მეფეს, ბაქარ მეფეს, ერეკლე მეფის ორი თოფი გვაქვს ძალიან საინტერესო თავისი ისტორიული შინაარსით, სოლომონ პირველი, სოლომონ მეორე და გიორგი მე-12. ეს არის ჩვენი მეფეების სამწუხაროდ მეტი. რა საბაცი პროცესები მიმდინარეობს ფონდში, თქვათ აი დამზადების ძველი ტრადიციების შესასწავლად და თუ ასეთი არსებობს, თქვათ რამდენად ინტერესდებიან თანამედროვე მეიარაღეები, თქვათ ამ ცოდნით, რომელიც შემდეგ გამოადგება, თქვათ ძალიან ეთნოტურიზმისთვის ფაქტობრივად ახალისება. სხვათა შორის ეს ქართული იარაღის აჭურვის გამოფენა, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ 2013-ში, ეს დროებითი გამოფენა იყო, სულ რამოდენიმე თვით იყო განსაზღვრული მისი ექსპონირება, მაგრამ ისე მოხდა, რომ თითქმის 3 წელი დარჩა, იმიტომ რომ ძალიან ესეთი დამთვალიერებელი ყავდა. შემდეგ ისე მოხდა, რომ ეხლა სხვა სივრცეში გადავიტანეთ და იქ გეგმავთ კიდევაც თქვენის საშუალებით დავაანონსებ გოჩა ლაღიძის პერსონალური გამოფენა უნდა გავაკეთოთ და ერთად გავხსნით გოჩას და ქართული იარაღის ექსპოზიციას.
Բայց նոմ ամկա, տուրիստ էպիս մխրիվ այությությություն ակիտխոտ իմտո տուրիստ էպ շարից ալիան պոպուլարուլի միավուտխոմը սուվենիրատ մեծ ալիան բեորիշ եմ խետրի պարի կոնդա կարտոլի պարի արիս նամդիլատ, նուս ամեցներոտ մեցներուլատ ադաստուր է բուլի, իս գամո եկսպոզիցի աշիրո գամոյի տանետ, ինչ են թանարի անչ գուպեբ է այս ավպարոսնե բիխրի դոլիս պիջեպի դոմլեպից ալյան ակտիորոտ Այս մինդո դա իմ մի մարդուլեմի տրաստք եմ գիտխետ։ Հասրոլոտ էրդի դավ նախոտ սասինջատ ռամդենատ իկնեպա դխով, ռամդենատ ռո այս գույնդարոր աղացնայատ գամովի տանտեղ, մեպ էրեկ լես թոպիս ասլի, նով ռատո արունը գաղուջ տես կարտոլ կացիս, ռո սախշի կոնդ ես արույց, Մեյար աղեպտան պակտի ուրատ մոլա պարակեպեպի դացղեպուլի ուակսուկ է, շեից լեմ այդ կասրով թոպսեմ ուչ ծեց կսասրոլի առախզեղոգ է դացղեպուլի ամուշավովադա, այդ ծեվի առախսաց չավտով Հավտանքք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